სოჭის ოლიმპიადასთან დაკავშირებით საქართველოს რთული გადაწყვეტილების მიღება მოუწია ამ განცხადებას პრემიერ-მინისტრი ევრონიუსთან აკეთებს. ირაკლი ღარიბაშვილი ჟურნალისტის კითხვის პასუხად განმარტავს, რომ სოჭის ოლიმპიადაზე ქართველი სპორტსმენები მონაწილეობას მიიღებენ და ამით საქართველო პოლიტიკასა და სპორტს შორის ზღვარს გაავლებს. ამავე ინტერვიუში პრემიერი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობას აფასებს. ღარიბაშვილი განმარტავს, რომ ქართული მხარე ურთიერთობების ნორმალიზებას ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების რეკომენდაციით ცდილობს. საქართველოს ყოფილ ხელისუფლებას რუსეთთან რადიკალური მიდგომები ჰქონდა. ჩვენ შევცვალეთ რიტორიკა და რუსეთმაც პასუხად ქართულ პროდუქციას ბაზარი გაუხსნა. გამარტივდა რუსეთ-საქართველოს შორის სატრანსპორტო მიმოსვლა, მაგრამ ამის მიუხედავად რუსეთის მხრიდან დე-ფაქტო საზღვართან პროვოკაციები გრძელდება. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა კი რჩება პრობლემად, რომელსაც გადაწყვეტა ჭირდება. აფხაზეთი და ოსეთი ჩვენი ტერიტორიებია. ჩვენ გვიდა ჩვენ თანამოქალაქეებთან ერთად ცხოვრება. ჩვენ გსურს, რომ მათთან ერთად გავიზიაროთ საქართველოს მომავლის წარმატებები.